გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გავუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მაგდა მარუაშვილი. მოგესალმებით, გასული შაბათკვირა თბილისში აქციებითა და კონტრაქციებით იყო დატვირთული. საზოგადოება მოისმინა მუქარა სახალხო რაზმებისა თუ ლეგიონების შექმნის შესახებ, რომლის მთავარი მიზანი ქვეყანაში ლგბტ ადამიანებისთვის საჯარო სივრცეში შეკრებისა და ზოგადად გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იქნება. 14 ივნის ლგბტ და ქვიარ ადამიანები, ასევე მათი მხარდამჭერები თავრობის კანცელარიასთან სწორედ ამ უფლების დასაცავად შეიკრიბნენ. კონტრაქციის მონაწილეების მხრიდან მათ მიერ გამოხატული აგრესიის წაკიზებული ძალადობის შეურაცხყოფის მიუხედავად, ისინი მზადარიან თვეებით ადრე დაანონსებული თბილისი პრაიდი ჩაატარონ და ამ გზით ქვეყანაში ქვიარ ადამიანების ხილვადობა გაზარდონ. რატომ არ მოხვა დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან რეაგირება ღია და საჯარო დაანონსებულ ძალადობას, უკანონო ფორმირების შექმნის მცდელობას, რა სახის სამართლებრივი დარღვევების ფონზე მიმდინარეობდა აქცია ვერის პარკში და ვინ უნდა უზრუნველყოს დაგეგმილი პრაიდის მონაწილეების მსოფლმხედველობა? ამის შესახებ ჩვენი სტუმარი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებების პროგრამების კოორდინატორი სოფო ასათიანი გვესაუბრება. თუმცა მაგდა, სანამ ჩვენ სოფო შემოგვერთება, ჩვენს მაყურებელს უნდა შევთავაზოთ ჰეშტეგი შემოქმედებითი გუნდის მიერ მომზადებული ნახევრად იუმორისტული და სოციალური გზავნილებით გაჟღერილი, შეიძლება გაჟღერნთელი საგანგებო მიმართვა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, სადაც ერთგვარად წარმოჩენილია და რომლის ინსპირაცია არის ლევან ვასაძე და მისი მეგობრები, შეიძლება ითქვას და თანამოაზრეები. ჩვენ თავაზობთ ამ ვიდეოს და საუბარს აღნიშნული საკითხის შესახებ გავაგზავნებთ სოფო ასათიანთან ერთად. ნახოთ ვიდეო. ჩვენდა ჩემო სამშობლოს სიყვარული დაღალულო თანამებრძოლებო და თანამემამულენო. შვიდობა შენდა ქართველო ვაჟკაცო, რომელსაც გებძვიან, სტილობენ წელში გაგტეხონ და უცხოურ ყაიდაზე გადაგიყვანონ. ნამდვილად. ჩვენგანა უცხოეთთან გვაქვს რაიმე პრობლემა. მაგრამ არ მივცემთ მათ საშუალებას ქართული კულტურა გარყვნან, პოსტმოდერნიზმში გაურიონ, მისი ასიმილირება და დეკართველიზაცია მოახდინონ და ყველაფერი ქართული დაგვაკარგინონ. ნამდვილად. აქ უნდა გიამბოთ ამბავი ქატოსი და ფქვილისა. უკაცრავად, მაგრამ ქვეყანაში მძიმე პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის ფონზე უხერხული ხო არ არის, როდესაც ქატოსა და ფქვილზე საუბრობთ? ნამდვილად. სულელი ქარი. კაჩია. წადი, წადი. ამის კიდევ ერთი გამოვლინებაა, რომ უცხოეთის ფეხის ხმას აყოლილმა ქართულმა გამომცემლობებმა ისეთი მწერლების დაბეჭდვა დაიწყეს, რომელთაც არაფერი შერჩენიათ ქართული. კომბლების ახალი პარტია მოიტანეთ და სადავაზო. რას გეკითხები კაცო, დააწყე თავლაში და მიხედავს მე ას მეთაური რა არის? აი ხო, აი. ამან ისეთი ფართო ხასიათი მიიღო, რომ ზედმეტი თავისუფლებით მთვრალებმა და ღვთის პირისაგან გადავარდნილმა მწერლებმა ისიც კი გაბედეს, რომ ქართული მწერლობისთვის გენეტიკურად დამახასიათებელი დასასრული შეცვალეს და იქიდან ქატო და ფქვილი გააქრეს. ნამდვილად. და ახლა ჩვენი აგური უნდა დავდოთ ჭეშმარიტი ქართული ზღაპრების რეკონსტრუირებაში და ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ. ახლა რა, ცოტა მოგვიანებთ. და ჩვენი წვლილი შევიტანოთ ქართული ზღაპრების გადასარჩენად. ვიდგეთ ისე ერთად, როგორც ქატო და ფქვილი დგანან ქართული ტექსტების ბოლოს, მათი შინაარსის სადარაჯოს. ნამდვილად. ვიდეო საშუალებით ვცადეთ გვეჩვენებინა ილუსტრაცია, გვიხდინა იმისა, თუ რამდენად აბსურდული შეიძლება იყოს ხშირ შემთხვევაში ნეოფაშისტური ფაშისტური ჯგუფების მთავარი მოთხოვნები და მათი სურვილები, რომლებსაც ორი დღის განმავლობაში მუდმივ რეჟიმში ვისმენდით. ამ თემის შესახებ საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. დღეს სოფო ასათიანთან ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებების პროგრამების კოორდინატორი. სოფო, საღამოში დობისა როგორ გესმით ჩვენი?
მადლობა რომ თქვენ მონაწილეობთ. მაგდამ როგორც თქვა, ბოლო ორი დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენების შეჯამებაც უნდა გთხოვოთ, რა თქმა უნდა. ისაც ჩვენ ნახეთ თბილისში მიმდინარე მოვლენები, თქვენი აზრი გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, და გასცა თუ არა ეს მოვლენა ლგბტ ადამიანების მხარდაჭერის აუცილებლობას და რა სახის მოვლენაში გადაიზარდა ზოგადად და საზოგადოებამ, ქართულმა საზოგადოებამ და არა მარტო რა ვიხილეთ ბოლო დღეებში. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის უნდა განმარტოთ, რა ხდებოდა ორი დღის განმავლობაში, რამ გამოიწვია 14 ივნის ლგბტ ადამიანების მთავრობის კანცელარიასთან მისვლა. ეს იყო მათი ერთგვარი პროტესტის და მოთხოვნა მთავრობის მისამართით, რომ მათ უზრუნველეყოთ ადამიანების გამოხატვის თავისუფლება. კერძოდ, ისინი გეგმავენ, რომ კვირეულის ფარგლებში გამართონ ღირსების მარში და სწორედ ჩინებენ საქმეთა სამინისტრომ წინასწარ გააფრთხილა თემის წარმოდგენები, რომ ისინი ვერ უზრუნველყოფდნენ მათ უსაფრთხოებას, და სწორედ ამან გამოიწვია ეს პროტესტი, რაც მიხილეთ 14-ში მთავრობის კანცელარიასთან. მათ ერთადერთ სამიზნეს პრინციპში ამ შემთხვევაში წარმოადგენდა ის, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები მათაც ეკუთვნით, ჩვენი კონსტიტუციით აღიარებულია გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება, და კონსტიტუციაშივე ასევე ვიწერია, რომ სახელმწიფო ბანდებულია უზრუნველყოს ამ უფლების პრაქტიკაში რეალიზება. რაც შეეხება კონტრაქციონერებს, მათი მოტივაცია და მიზნები სხვადასხვაგვარად შეგვიძლია დავახასიათოთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონსტიტუცია აღიარებს გამოხატვის თავისუფლებას ნებისმიერი ადამიანის, მათ შორის იმ ადამიანების, რომლებიც ასეთ კონტრაქციონერებად გვევლინებოდნენ მეორე მხარეს, მათაც ასევე აქვთ უფლება გააჩნდეთ საკუთარი მოსაზრება. სწორედ ამაში მდგომარეობს გამოხატვის თავისუფლების არსიც, თუმცა გამოხატვის თავისუფლება, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა უფლება, არ არის ამ შემთხვევაში აბსოლუტური და მან არ უნდა მიიღოს ძალადობრივი ხასიათი, ის არ უნდა გაცდეს ასე ვთქვათ კონსტიტუციის განსაზღვრულ ჩარჩოებს. ის, რაც ჩვენ ამ ორი დღის განმავლობაში ვიხილეთ, შეიძლება ვიდავთ, რომ 14 ივნის პლანდდებოდა გამოხატვის თავისუფლებაში, თუმცა ის, რაც ჩვენ გუშინ 14-ში მოვისმინეთ ბატონ ლევანოსებისგან, ვერაფერს შეფასდება, როგორც შეკრების ან მანიფესტაციის თავისუფლება და თავსახად შეიცავს ის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. სწორედ ამიტომ მართებული იყო, რომ დღეს დილით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, რომ მან დაიწყო განუძება აღნიშნულთან დაკავშირებით. სოფო, საზოგადოების ნაწილი დღეს სოციალურ სივრცეში, როგორც ნახეთ, სერიოზულად თითქოს არ აღიქვამს ამ მოვლენას და იმ განცხადებებს, რომელსაც ორი დღის განმავლობაში ვისმენდით, და იუმორისტულად აფასებს და უყურებს ამ ყველაფერს. შეიძლება თუ რა განგვიმარტოთ, რა სახის საფრთხე შეიძლება შეიქმნას საზოგადოებაში, თუ კი უკანონო დაჯგუფებები ნამდვილად გახდება ჩვენი რეალობის ნაწილი? შეიძლება ითქვას, კი. დიახ, ამ მხრივ რამოდენიმე საფრთხეს ვხედავთ სამთავრობო სექტორი და არა მხოლოდ. პირველ რიგში ის, რომ ზოგადად საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია უკანონო ფორმირების შექმნა და ამ აკრძალვა, ეს აკრძალვა უბრალოდ არ არის ჩვენს კონსტიტუციაში, ჩვენს კანონმდებლობაში. ჩვენ გვახსოვს საქართველოს ისტორიული წარსული, როდესაც მხედრიანი და სხვა ათასგვარი დაჯგუფებები მართავდნენ სრულიად უკანონოს ქვეყანას, და ამ ისტორიული გამოცდილების გათვალისწინებით კიდევ უფრო საშიში ამგვარი განცხადება, როდესაც ერთი ჯგუფი კონკრეტულ მოსაზრების დევნის სხვა ჯგუფებს თან არ დაცულო ყვალ იგივე ან სხვა დაჯგუფებამ არ გამოაცხადოს, რომ მაგალითად არ მოსწონს ქალების რაღაც სივრცეში ყოფნა, არ მოსწონს რასობრივი ნიშნით სხვა ადამიანების საზოგადოებრივ სივრცეში გამოჩენა, არ მოსწონს კონკრეტული ბიზნესის არსებობა. ეს გამოიწვევდა სრულ ქაოსს. ჩვენ როცა სახელმწიფოსთან ვერც ასე ვთქვათ სოციალურ კონტრაქტს ვირჩევთ არჩევნებზე ვუხდით გადასახადებს, ეს ყველაფერი ზუსტად ხდება იმიტომ, რომ სახელმწიფოს ვაკისრებს ვალდებულებას დაგვიცვას ნებისმიერი უკანონო გამოვლინებისაგან, და ამით ალტერნატივის შექმნა ნებისმიერი მიზეზი საფუძვლად ეს შემთხვევა, რაც ჩვენ გუშინ ვიხილეთ, ნამდვილად ხდება ლგბტ თემის დაცვის ვალდებულებას და კითხვის ნიშნის ქვეშა ყენებს საერთოდ სახელმწიფოს არსებობას. სოფო, როგორ შეიძლება ვთქვათ, როგორ შეიძლება საზოგადოების თითოეულ წევრს გავაგებინო, თქვათ, მივიტანოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათაც ეხებათ ეს ყველაფერი და არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში ლგბტ ადამიანების უსაფრთხოებაზე ორიენტირებული ეს მოვლენა? დიახ, პრინციპში ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის თვითონ პრეცედენტი, რომ ადამიანებს შეუძლიათ თურმე ესე ქუჩაში შეიკრიბონ, გამოაცხადონ, რომ შეიარაღდებიან ხელმეტებით, კონდლებით, ასე შემდეგ. ნამდვილად კამერებით და ამგვარად შეუზღუდავენ თავისუფლებას ნებისმიერ სხვა მოქალაქეს. მე მყარად მჯერა, რომ ნებისმიერი ადამიანი
რაღაც ეტაპზე ჩვენი ცხოვრების ყოფილვართ ალბათ უმცირესობაში ან თუნდაც უგრძნი ახლა თავი იქ ვიქნებით ეს ქალები რომლებიც ზოგჯერ ვცნობთ ახ უმცირესობაში ვიქნებით სხვადასხვა ნიშნით არ აქვს მნიშვნელობა შეიძლება ეს საქართველოში არ იყოს სხვაგან იყოს ხო ყოველთვის ყოფილ ალბათ ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში ის მომენტი რომ რა მოსაზრების პოლიტიკური გენმომნების მაგალითად ან რელიგიური შეხედულების გამო ვიგრძნია თავი რომ არ ვარ თქვა მასობრივად გავრცელებული მოსაზრებას არ ვეთანხმები. დიახ, სულ საინტერესოა. დიახ, საინტერესოა ასევე ის ფაქტიც, რომ მაგდამ როდესაც ისაუბრა საზოგადოებრივი წესრიგის შესახებ, რომ ერთი მხარე არის, რომ ცოტა არის იუმორისტულად უყურებს საზოგადოება, მეორეა თქვა სახელმწიფო ამ ფაქტს როგორ უყურებს, იმიტომ რომ გაჟღერდა არაერთი მუხარა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართულებითაც მე შინაგან საქმეთა სამინისტროზე მაქვს საუბარი, რომ ნუ შეეცდებიან და ნუ შექმნიან კორდონს, იმიტომ ჩვენ ამას გავარღვევთ, ესე ციტირებდნენ, საუბრობდნენ, აი ამ შემთხვევაში რამდენად დროულად განახორციელა სახელმწიფო რეაგირება და ვთქვათ როგორ უპასუხა რა ახალისებს ასეთ ტიპის განცხადებებს, როდესაც ესეთ თამამად რამდენიმე ჯგუფი აცხადებს, რომ შეუძლია თუნდაც ყველაზე ესე ვთქვათ საზოგადოებრივი წესრიგზე უფლებამოსილ დამყარების უფლებამოსილ ორგანიზაციას ესე ელაპარაკოს, რომ თითქოს მათ ვერავინ ვერ შეაკავებს. რა აძლევს ამ ყველაფერს ზურგს, მათ ზურგს რა უმაგრებს თქვენი აზრით? რამდენიმე ფაქტორი აქვს მნიშვნელოვანი. ერთი, რა თქმა უნდა, არის დაუჯერებელი სინდრომი. ამ ადამიანებს გონიათ და მყარად არიან დარწმუნებული, რომ ეს საქმე ბოლომდე არ მივა და პრინციპში ამის პრეცედენტები ფასობს, რომ ძალიან ხშირად იგივე 2013 წლის მოვლენების დროს, როცა დაარბიეს LGBT თემის წარმოდგენები, საქანადოდ არ დაისაჯენ პირები და ალბათ მოლოდინი აქვს, რომ იგივე განმეორდება დღესაც და ამაში, ესე ვთქვა, წვლილი სახელმწიფოსაც მიუძღვის და ძალიან დიდი მე ვიტყობებ, რომ ამ სერიოზულესი დანაშაულის ნიშნების შემცველი გარემოების შესწავლისას მაინც იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან, ესე ვთქვა, ეფექტური და ბოლომდე მიიყვანს ამ საქმეს, იმიტომ რომ სწორედ ეს დაუჯერებლობა ახალგაზრდებს ამგვარ ჯგუფებს, რომ საჯაროდ აფიქსირონ ამგვარი პოზიციები. ასევე დაუჯერებლობასთან ერთად უნდა აღნიშნოთ, რომ პოლიტიკური პარტიების მხრიდან არ არის ხოლმე დიდი მხარდაჭერა, ანუ ჩვენთან მაგალითად მე არ მიხილავთ დღეს 1-2 გამონაკლისის გადა ამ ყველა მოწოდებები ქართული ოცნების წარმოადგენების მხრიდან შეფასებები ამ განცხადებების. მესამე მხრი, ესე ვთქვათ, რელიგიურ ორგანიზაციებთან ქართული პოლიტიკოსების ფლირტიც, ასე ვთქვათ, აღრმავებს ამ რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციის შემთხვევებს. ფაქტების ერთობლიობაა, რაც განაპირობებს იმას, რომ დღეს ადამიანები თავის უფლებას აძლევენ სახელმწიფო კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენონ სახელმწიფოს უფლებები და უპირველეს უფლება ზუსტად სახელმწიფოს, რომ დაიცვას ჩვენი უსაფრთხოება და სწორედ ამას აყენებენ კითხვის ნიშნის ქვეშ. დიახ, სოფო, გამოხმაურება და შეფასებები ახსენეთ თქვენ. დღეს პირველი რაც მოვისმინეთ დღის განმავლობაში ეს იყო მამუკა ბახტაძის განცხადება, რომელმაც ბრიფინგის დროს განაცხადა, რომ ფიქრობს, რომ ეს საკითხი არის ხელოვნურად მოხვეული ქართულ საზოგადოებაზე და ემსახურება იმას, რომ საქართველოში იყოს აგრესიული პოლიტიკური დღის წესრიგი. მე არ ვფიქრობ, რომ ეს საკითხი საქართველოში არის პრობლემური. ამ განცხადების შეფასებაც უნდა გითხოთ აუცილებლად, რამდენად შეუწყობს ხალხს მსგავსი ტიპის გამოხმაურება ძალადობისკენ მოწოდების პოპულარიზაციას თუნდაც? დიახ, ძალიან პრობლემურია ზუსტად ამგვარი განცხადება, რაცაც არ ესმით განსაკუთრებით მამუკა ბახტაძის და რაცაც საქართველოს პრემიერ-მინისტრს არ ესმის რამხელა საქმის ქვეშა ყენებს. ლევან მასაძის მიერ გაცხადებულია, თქვა, დაჯგუფების ფორმირება ქვეყნისთვის, თორე აქ არ აქვს ნამდვილად არის მნიშვნელოვანი LGBT ადამიანებს დაემუქრებიან ყოველთვის ყველა ნებისმიერ ჯგუფს. ეს არის თავად ის ფაქტი, რომ უკანონობა ხდება, თანაც თუ ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსს გადავშლით, ვიცით, რომ ეს დანაშაული არის ფორმალური შემადგენლობის, ანუ ჩვენ არ გვჭირდება და კოდექსი არ გვთქოს, რომ შედეგი გქონდეს სახელზე, რომ ამ ადამიანებმა რეალურად ვინმე თქვა დააკავონ ქუჩაში ან შეუდგუდონ გადაადგილების თავისუფლება. არა, საკმარისია ფაქტი, რომ ამგვარი უკანონო ფორმირება დაანონსდა და დაანონსდა კი არა, უკვე მოხალისებადაც ეწერებიან ადამიანები რაზმებში და სრული შემადგენლობა გქონდა დანაშაულის. როგორც ეს საქმე ბოლომდე არ იქნება გამოძიებული, ამას დაემატება ის, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებს განცხადებებს აკეთებენ, ხოლო აი სოფო ჩვენ გვაინტერესებს კრიზისი. აი თქვენს თქვით უკვე რეალურად რაზმების ბჭყალებს დაკომპლექტებას მიმდინარეობს. აი სამართლებრივად როგორ უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს, თქვათ, ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი, ვინც თქვათ მოწოდება გააავრცელა, ვინც გაწევრიან და ვინც ასევე სხვას მოუწოდა, მოდი ერთად წავიდეთ. აი ამ შემთხვევაში რა ხდება, რას გვეუბნება კანონი? სისხლის სამართლის კოდექსის 233 მუხლი კონკრეტულად ამ შემთხვევას ეხება. ის დანაშაულებრივად აცხადებს, როგორც უკანონო ფორმირების შექმნას, ასევე ხელმძღვანელობას, მასში მონაწილეობის მიღებას. ამიტომ მე ნებისმიერ მოქალაქეს მოუწოდებდი, რომ ძალიან ფრთხილად და ყურადღებით, ესე ვთქვათ, ყურადღება მიაქციონა ამ საკანონმდებლო ჩანაწერს და იმედი მაქვს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს დროულად მიყვება ამ საქმეს ბოლომდე მიიყვანს. კანონი გვეუბნება, რომ
შეერაგებული ფორმირებისთვის არ არის აუცილებელი, რომ ეს ადამიანები ცეცხლსასროლი არაღით იყვნენ, მაინდამაინც ეს თქვათ. აღჭურული საკმარისად ნებისმიერი საგანსლობნე, რომელიც სხვას დააზიანებს ან ჯანმრთელობისთვის ზიანის მომტანი იქნება, რომ დანაშაული ფორმალური შემადგენლობა სახელზე გვაქვს. რა თქმა უნდა, კანონი განასხვავებს ხელმძღვანელის მიმართ უფრო მეტ პასუხისმგებლობას აწესებს. ეს არის 6-დან 12 წლამდე პატიმრობა, ხოლო თქვათ მონაწილეობისთვის ან ამგვარი დაჯგუფების პროპაგანდისთვის გაცილებით ნაკლებს ასჯელს ითვალისწინებს, თუმცა თითოეული მათგანი არის სისხლის სამართლის წესის დასჯადი ქმედება, ამიტომ რა თქმა უნდა აქ სიფრთხილე არის საჭირო. საბა ბოლო კითხვით გადმოვალთ თქვენთან. ხვალ იწყება დაანონსებული თბილისი პრაიდი, მონაწილეები არ შეუშვიდნენ ძალადობას, მათ მიერ გამოხატულ აგრესიას და ასე შემდეგ. როგორია მოლოდინი თქვენი აზრით, ამდენად შეიძლება შინაგან საქმეთა სამინისტრო პასუხისმგებლობას აღება საკუთარ თავზე და თქვენ ხომ არ იქნებოდა მაძეზე გამოდენის მომხდენი ეს ბოლო ორი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენები? რა თქმა უნდა, დღეს ასევე ვიხილეთ ჩვენ სახელმწიფოს განცხადება, რომელიც რომელმაც თქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კვლავ არაპირეს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებისთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემას, კერძოდ კი სწორედ რომ ამ პრაიდის ჩატარების ფარგლებში, თუმცა იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოს ხელისუფლება გაახსენდება კონსტიტუციის ნაკისრი ვალდებულება და სწორედ პოზიტიური ვალდებულება აკისრებს მათ პასუხისმგებლობას ნებისმიერ ქმედებაზე, რაც შეიძლება ამ უმცირესობის ჯგუფის მიმართ განახორციელონ. სწორედ მათი ვალია პირველ რიგში, რომ დაიცვან ნებისმიერი მოქალაქე განურჩევლად მათი მოსაზრებისა თუ კუთვნილებისა რომელიმე სოციალური დაჯგუფების მიმართ და ჩვენ ერთი პრეცედენტი უკვე გვახსოვს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, სადაც თქვა ძალიან შავი თეთრად ჩაიწერა, რომ სახელმწიფო ვერ შეძლო ნაკისრი ვალდებულების შესრულება და იმედ ვიტოვებ, რომ მსგავსი პრეცედენტი არ განმეორდება შემდეგი კვირის განმავლობაში და სახელმწიფო შეძლებს თქვა ამ ადამიანების სრულყოფილ დაცვას. ძალიან დიდი მადლობა სოფო ამ საუბრისთვის. სოფო ასათიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ფონდ ღია საზოგადოების ფონდის ადამიანის უფლებების პროგრამების კოორდინატორი. სოფოსთან საუბარს ვასრულებთ, თუმცა ვაგრძელებთ საუბარს ხემის შესახებ ბოლო ორი დღის განმავლობაში არსებული სიტუაციის მიმოხილვას უკვე შემდეგ სტუმართან ერთად ვაპირებთ და დავაანონსებთ მას. რა თქმა უნდა, ფაშიზმისა და ნეოფაშიზმის ქართულ რეალობაში დაბადებული იდეოლოგია არ არის. ნეოფაშისტური გაერთიანებები დასავლეთ ევროპის ქვეყნებში 1950-იან წლებში კაჩნენ. ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც ამ მიმართულებით განსაკუთრებით მძიმე გამოცდილება აქვს და განიცადა, არის გერმანია, ქვეყანა, რომელმაც აღიარა თავისი წარსული და ცდილობს აღარასოდეს დაუბრუნდეს მას. საქართველოში გერმანიისგან განსხვავებით კომუნიზმის გადააზრების მცდელობაც კი არ ყოფილა მაშინ, როდესაც გერმანია ყოველდღიურ რეჟიმში ცდილობს საგანმანათლებლო სივრცეში თუ მის გარეთ ისაუბროს პრობლემების შესახებ და იყოს მუდმივი თვითკრიტიკის რეჟიმში. გერმანული გამოცდილების შესახებ სტუმართან, მარბურგის უნივერსიტეტის დოქტორანტთან, მეცნიერ მუშაკ მიხელ ფერაძესთან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც უკვე Skype-ის საშუალებით შემოგვერთდა. მოგესალმებით ბატონო მიხელ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ამ მნიშვნელოვანი თემის შესახებ გვესაუბრებით. საღამოშიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. ბატონო მიხელ, საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ მოკლე ექსკურსით, ალბათ რომელიც ნეოფაშიზმს ეხება. საინტერესოა, რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში მისი დაბადებიდან დღემდე, თქვათ, რა ასპექტში შეიცვალა და რა დონეზე არის ის დამარცხებული? ეს არის ისეთი იდეოლოგია, რომელიც ბოლომდე, რა თქმა უნდა, დამარცხებული არ არის. როგორც ჩანს, ამას კონკრეტულად ხედავს ჩვენ გერმანიის საარჩევნო სისტემაში, სადაც ესეთი ультрамემარჯვენე ძალების პოლიტიკური მოძრაობის აგრძელება ბოლომდე ვერ ხდება. რა თქმა უნდა, ესეთი ძალები ცდილობენ გარკვეულ მანევრირებას პოლიტიკურ სისტემაში, გერმანულ პოლიტიკურ სისტემაში. და ისინი, რა თქმა უნდა, იცვლიან თავიანთ სტრატეგიას, უფრო ხდებიან უფრო ან ნაკლებად უფრო ესე ვთქვა მარცხნისკენ მიიწევენ, პოპულისტურად მოძრაობენ, სტრატეგიას იცვლიან და ისინი ცდილობენ მაგალითად პოლიტიკურ სისტემაში ინტეგრაციას. რაც მაგალითისთვის ძალიან კონკრეტულად გამომჟღავნდა ბუნდესტაგში ალტერნატიული გერმანიისთვის ალტერნატიული პარტიის AfD-ს წარმოქმნა და დაახლოებით 80%-ით ბუნდესტაგში შესვლა. რა თქმა უნდა, ზედმეტი იქნება იმის თქმა, რომ AfD, ეს ალტერნატიული პარტია გერმანიისთვის არის ნეო
ნაცისტური ან ნეოფაშისტური, ეს რა თქმა უნდა ამას ვერ ვითვლის, მაგრამ არის იმის დიდი ალბათობა, რომ ესეთმა ძალებმა ეს პლატფორმა გამოიყენონ და მათ შეუერთდნენ. ბატონო მიხელ, ამ ყველაფრის ფონზე საინტერესოა, როგორ ჩანს საქართველოში განვითარებული მოვლენები შორიდან, ასე რომ ვთქვათ, თქვენ დისტანციურად აკვირდებით ამ ყველაფერს და რა დასკვნების გამოტანა შეიძლება ვთქვათ ბოლო ორი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. თუ არის განხილვის საგანი ეს ევროპაში, თუნდაც აი ამ შესახებ რა ინფორმაციას ფლობთ? ჩვენ და გასაკვირად ეს საერთოდ არც ერთმა ესეთმა დიდმა გერმანულ ყოველ შემთხვევაში ჟურნალმა თუ გაცოდებულმა გაზეთმა არ დაწერა ამ კონფლიქტზე, ამ კრიზისზე საქართველოში. ეს ალბათ პოსტფაქტუმ მოხდება, ამაში დაცმობილია. ეხლა რაც შეეხება ამ იმას, რაც ხდება ეს ბოლო ორი დღე საქართველოში, ამას რა თქმა უნდა შორიდან ვაკვირდები. და შემიძლია თქვა, რომ ეს პრინციპში აქ ასეთი საგანგაშო არაფერი არ არის. მე პირადად საგანგაშო სამაში არაფერს არ ხედავ, იმიტომ რომ ეს არის ტიპიური კრიზისი საზოგადოების იდენტობის გამოკვლევის, თავის იდენტობის გამოკვლევის მიმართულებით. დიახ, ბატონო მიხელ, რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის მიზეზი? უფრო უშუალოდ აი ამ პროცესების ასე მომძლავრება, ვთქვათ, არის ის, რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ გადაგვიეზრებინა ჩვენი წარსული, თუნდაც უფრო შორეული წარსული და ზოგადად ამგვარი განწყობები ჩვენ საზოგადოებაში რატომ იკვეთება? რა კვებავს ასეთი ტიპის განწყობებს? რა თქმა უნდა, რამოდენიმე ფაქტორი არსებობს ამ კრიზისისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური სისტემის ლეგიტიმაციის კრიზისი. ეს არის რა თქმა უნდა გარკვეული ჯგუფების მოძრაობა საზოგადოებაში, უთანამარჯვენე კონსერვატული ძალების მოძრაობა. ეს არის რა თქმა უნდა ზოგადი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური ასე ვთქვათ სფერო საზოგადოებაში და ასე შემდეგ. ბატონო მიხელ, გერმანიის მაგალითზე რომ გვესაუბროთ, შეიძლება როგორ ახერხებს ეს ქვეყანა თავისი წარსულის გადააზრებას და აი კონკრეტული მაგალითები, ფაქტები რომ შემოგთავაზოთ აი ამ პროცესის? გერმანია რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ქვეყანაა. გერმანიის ისტორია და მისი უახლესი ისტორია განსაკუთრებით, რა თუ გერმანია სრულად თუ არა ძალიან დიდი ნაწილი თავისი ისტორიის გადამუშავებას მე გულისხმობ, კრიტიკულად გადაამუშავა. ამაზე არაერთი დიდი კვლევა ჩატარდა, არაერთი საინტერესო წიგნი გამოვიდა. მე გავხსენებ მაგალითისთვის ლაიბნიცის თანამედროვე ისტორიის ინსტიტუტის მიერ გამოშვებულ წიგნს, კრიტიკულად დამუშავებულ წიგნს ჰიტლერის ჩემ ბრძოლას, რომელიც 2018 წელს გამოვიდა. ეს არის დაახლოებით 2000 გვერდიანი კრიტიკული, ესე ვთქვათ, წარმონაქმნი ამ ნაწარმოების. ასეთი არსებობს ასევე ცენტრები, არის ძალიან ბევრი ცენტრი თვითონ გერმანიაში. ერთ-ერთი ესეთი მაგალითად ნაციონალურ სოციალისტური დანაშაულების გამოვლენების ცენტრი, რომელიც ლუდვიგსბურგში მუშაობს და იუსტიციის სამინისტროს ექვემდებარება გერმანიის, რომელიც კონკრეტულად მიზნად ისახავს იმ დანაშაულებების გამოვლენებას, რომელიც ნაციონალ სოციალისტებმა ჩაიდინეს თავის დროზე, რამე თუ ბევრი მათგანი. ეს იყო პასუხი საზოგადოებრივ პროცესებზე, რამოთუ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ დამნაშავე ამ მეორე მსოფლიო ომის დროს მათი დასჯა ვერ მოხერხდა მათი დამნაშავეების აღმოფხვრა, ასე ვთქვათ გამოვლენება. და მხოლოდ და მხოლოდ 60-იან წლებში, გერმანია 1957 წელს თუ აღწდები, ჩამოყალიბდა ესეთი ინსტიტუტი, ესეთი ცენტრი, რომელიც კონკრეტულად ზუსტად ამაზე
მუშაობს. დიახ, ბატონო მიხეილ, ერთია, როდესაც სახელმძღვანელოების დონეზე, თქვა, სამეცნიერო დონეზე ხდება აღნიშნული საკითხების შესწავლა, თუმცა მეორეა საზოგადოებას რა ფორმით მიეწოდება ეს ყველაფერი, თქვა, მისთვის გასაგებენაზე, პოპულარულ ენაზე, ამ მიმართულებით რა თანხები იდება შეიძლება ითქვას საგამართლებლო სისტემაში, გერმანიაში და ასევე თუ არის დისკუსიების ესე ვთქვათ, დღის წესრიგი თუნდაც, რომ აი ამ საკუთარი წარსულის შესახებ უფრო მეტი ისაუბრონ და ის შეცდომები, რაც იყო დაშვებული, საომალოდ არ გაიმეოროს, როგორც ასევე სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, ასევე თითოეულმა მოქალაქემ. ამისთვის რა სივრცეები იქნება, სად საუბრობენ, როგორ საუბრობენ, ეს იქნება სკოლა, იქნება უნივერსიტეტი, იქნება სად და რა ფორმით? კი, ძალიან თქვენ უკვე ახსენეთ, ძალიან კარგად ახსენეთ, რა ესეთი მასობრივი, მასშტაბური გამოვლინება რომ მოხდეს, ამის ახსნა რომ მოხდეს, რა თქმა უნდა ძნელია, ამას რა თქმა უნდა ცალკეული საგანმანათლებლო ინსტიტუტები ვერ შეძლებენ, როგორც ცალკეული სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები ვერ შეძლებენ. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მათი აქტიურობა, მაგრამ ესე საზოგადოებამდე, ესე მასობრივად ამ გაკეთება ხდება, რა თქმა უნდა საგანმანათლებლო ინსტიტუტებით, როგორც არის სკოლა, როგორც არის ბაღი, ეს შეიძლება ერთი გასაკვირად შეიქმნას, მაგრამ ბაღში, უკვე სკოლაში, რა თქმა უნდა უნივერსიტეტებში ხდება ესეთი ზოგადი ისტორიის სწავლება, ახსნა, კრიტიკული ისტორიის სწავლა. ამაში შედის მაგალითად, ალბათ არ არსებობს სკოლა, ალბათ არ არსებობს მოსწავლე გერმანიაში, რომელიც ერთხელ მაინც არ მოინახულებს მაგალითად სკოლის ექსკურსიის და ამ განათლების ასე ვთქვათ რამკაში ჰოლოკოსტის ვთქვათ ძეგლებს, ძველ ჰოლოკოსტის ძეგლებს, სადაც ესეთი დანაშაულებული ხდებოდა ნაციონალ-სოციალისტების მიერ. ბატონო მიხეილ, ამ ყველაფრის გათვალისწინებით საქართველოში როგორ და საიდან შეიძლება დაიწყოს ზრუნვა ამ პრობლემის მოგვარებაზე, გადაჭრაზე და რა შეიძლება საქართველომ გამოიყენოს გერმანული გამოცდილებიდან გამომდინარე? საქართველოს გერმანიისგან განსხვავებით, საქართველოს შეუძლია ძალიან კარგი მაგალითები გადაიღოს გერმანიიდან და თავისი, ესე ვთქვათ, არც თუ ისე მრავალრიცხოვანი მოსახლეობიდან გამომდინარე ამ პოლიტიკის გატარება ბევრად უფრო ადვილი იქნება, ვიდრე ეს გერმანიამ თავის დროზე, თავის მიწაზე გაატარა. ეს არის მაგალითად ასევე ძალიან ძველი წარმონაქმნი გერმანიაში, როგორც არის სახალხო სკოლები, რომელს გერმანულად ფოლკსშულე ეძახიან. ეს არის რაიონული სახალხო სკოლები, სადაც შეიძლება ზოგადი განათლების მიღება, აქ შეიძლება უცხოების სწავლა, აქ შეიძლება ყველაფრის სწავლა, შეიძლება ვარჯიშებზე სიარული, იოგის სწავლა გაზრდა, მაგრამ პირველ რიგში აქ რა თქმა უნდა ისწავლება დემოკრატია, აქ რა თქმა უნდა ისწავლება პოლიტიკური განათლება. ასევე ძალიან საინტერესო იქნებოდა ესეთი გამოცდილების გაზიარება, როგორიც არის მაგალითად Bundeszentrale für politische Bildung, ქვია ორგანიზაცია, ეს არის პოლიტიკური განათლების ფედერალური ცენტრი, სადაც მაგალითისთვის ნებისმიერ მოქალაქეს, არამარტო გერმანელს, არამედ ევროპის ნებისმიერ მოქალაქეს, ამას სხვადასხვაის ამის გაკეთება სხვადასხვაის საქართველოს მოქალაქესაც შეუძლია საქართველოში გამოიწეროს მთელი კატალოგი, ამ ორგანიზაციას გააჩნია ძალიან დიდი კატალოგი ციგნების, ისტორიული, სოციოლოგიური, პოლიტიკური, რომელიც გარკვეულად თითქმის ფოსტის საფასურად შეიძლება გამოიწეროს ნებისმიერმა მოქალაქემ და ის, ნუ, ბატონო მიხეილ, აუცილებლად წაიკითხოთ. დიახ, შეჯამების სახით აუცილებლად გვინდა კითხოთ, ჩვენ ვისაუბრეთ საზოგადოებაზე, ვისაუბრეთ განათლებაზე, უნივერსიტეტზე, კვლევებზე, ასე შემდეგ. საინტერესოა სახელმწიფოს როლი და პასუხისმგებლობის შესახებაც რა ვთქვა, ერთი-ორი სიტყვით, რადგან ჩვენ საუბარი თქვენთან დავიწყეთ ამ სათაურით, ნეოფაშიზმი და საქართველო. შეიძლება ითქვას ძალიან ხშირია ეს ბოლო პერიოდის გამოვლინებები, რაც ესე ვთქვათ ყველაზე ხშირად განხდა საზოგადოების განჯის საგანი. ამ შემთხვევაში სამთავრობო და სახელმწიფო
ორგანოების მხრიდან ლიდერების მხრიდან პოლიტიკური ლიდერების მხრიდან ამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორი მესიჯები და სწორი გზავნილები გავრცელდეს საზოგადოების მიმართულებით თქვათ გერმანიაში როდესაც მსგავსი ტიპის პრობლემები არსებობს ან თუნდაც არსებობდა საჯარო უწყების წარმომადგენლები რა ფორმით მიმართავდნენ მოსახლეობას როგორი იყო მათი ჩართულობა მონაწილეობა ამ პროცესებში აი ამის შესახებ რო გითხრათ ერთი ორი სიტყვა და მოკლედ თქვენთან დავასრულებთ აი ამ საკითხის შესახებ საუბარს გასაგებია. დავიწყოთ იმით, რომ ისეთი პოლიტიკური სისტემის კრიზისი, ანუ კრიზისი პოლიტიკური ლეგიტიმაციის, ანუ პოლიტიკური სისტემის გერმანიაში ესეთი სახით ძალიან მნიშვნელოვნად არის. ეს მაგალითად იყო 70-იან წლებში, დასაწყისში 70-იან წლების, როდესაც ციტელმა არმიამ, ეგრეთ წოდებულმა ციტელმა არმიამ, ეს არის რა თქმა უნდა ეს ბოლშევიკური ციტელი არმია, განხორციელა ძალიან ბევრი ტერორისტული აქტი გერმანიაში, საუბარია 79-71 წლებში და ასე შემდეგ იქ რამოდენიმე ასე ვთქვათ თაობა ამ ტერორისტული ორგანიზაციის კომუნიკაცია, რაც შეეხება კომუნიკაციას სამთავრობო მხრიდან, იყო საკმაოდ მკაფიო. ამ კრიზისის იურიდიული დამუშავება მოხდა, შემიძლია ვთქვა, მაგრამ საზოგადოებრივ დონეზე, პოლიტიკურ დონეზე მოხდა რესურსების გადანაწილება. ანუ, როდესაც სახელმწიფოში ასეთი კრიზისი იქმნება, ეს შეიძლება ესე ითქვას არის კრიზისი იმ შეკითხვაზე, ვინ როგორ და რას მიიღებს. და ესეთ სიტუაციებში სახელმწიფო უნდა ეცადოს, რა თქმა უნდა, რესურსების გადანაწილება. უფრო გაართვინოს, უფრო გაზარდოს, ზოგადად საზოგადოების კეთილდღეობის ამაღლების მიზნით. ამისთვის შეიძლება მაგალითად რამოდენიმე პოლიტიკის გატარება აქ შეიძლება, თქვათ ხელფასების გაზრდა აქ შეიძლება, პენსიების გაზრდა აქ შეიძლება, ბალანსის პოლიტიკის გამომუშავება საპარლამენტო თუ სამთავრობო დონეზე მამათა და შვილთა, ესე ვთქვათ, რომ არამხოლოდ რაღაც რომელიმე თაობის წარმომადგენლები მიჩნდნენ პარლამენტში და სამთავრობო სტრუქტურებში, არამედ იყოს იქ რაღაც გარკვეული ბალანსი. აქ რა თქმა უნდა შეუძლია სახელმწიფომ გადახედოს იმ ნეოლიბერალური ეკონომიკის სისტემას და ადამიანური ფაქტორი დაამატოს, ესე ვთქვა, მეტი ინვესტიციები წარადგინოს საგანმანათლებლო სისტემაში, უნივერსიტეტებში, სკოლებში, იქნება ეს ინფრასტრუქტურა, იქნება ეს მეტი მასწავლებელი, იქნება ეს მეტი პროფესორი უნივერსიტეტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა ძალიან ესე მოკლე, პატარა ესეთი პოლიტიკა, რომელიც შეიძლება რაღაცნაირი დონით ამ კრიზისს დააბალანსებდა. ბატონო მიხელ, ძალიან დიდი მადლობა ამ რჩევებისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის და გაზიარებისთვის. თქვენ გემშვიდობებით, მარბურგის უნივერსიტეტის მეცნიერ მუშაკი მიხელ ფერაძე იყო ჩვენი გადაცემის გამარჯვებული. და რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ. როგორც მან აღნიშნა, ძალიან დიდი მადლობა. როგორც ბატონმა მიხელმა აღნიშნა, გამოსავალი არსებობს ნამდვილად ყველაზე კრიზისული სიტუაციიდანაც კი, თუ კი იქნება ამის პოლიტიკური ნება და სურვილი და თავისუფლად შეიძლება თუნდაც ამ ქვეყნის გამოცდილების გაზიარება. ჩვენ ბატონ მიხელთან საუბარს მოვრჩით, მაგრამ მოყვება შეგვიძლია შევთავაზოთ თემატურად მომზადებული ბოლო ვიდეო. დიახ, ნეოფაშიზმი და საქართველო რა იწვევს მემარჯვენე პოპულისტური ძალების გააქტიურებას დღევანდელ ვითარებაში, რა განსხვავებები და მსგავსებებია ევროპულ და ქართულ ჯგუფებს შორის. გთავაზობ პროფესორ გიორგი მაისურაძის ანალიზს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ვიდეო მომზადა ვანცეთ ხაბეიშვილმა და გიორგი მურვანიძემ. ჩვენ ამ ვიდეოთ გემშვიდობებით ერთმანეთს. ხვალ შეხვდებით ზუსტად 19 საათზე. დროებით კარგად ძანდებით. ხვალინდელი ჰეშტეგის დაანონსება მე მგონი შეგვიძლია 18 ივნისია. ხვალ რაც იმას ნიშნავს, რომ თბილისი პრაიდი, რომელიც თვეების განმავლობაში იყო დაანონსებული, იწყება. შესაბამისად, ჩვენი გადაცემის პირველი თემა სწორედ ეს იქნება. დღეს განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს საღამოს უკვე სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. რა თქმა უნდა, და ასევე არ დაგავიწყოთ აქტიურობა ჩვენ Facebook გვერდზე. ჩვენ კი დროებით გემშვიდობებით. კარგად. ნეოფაშიზმის მომძლავრების მიზეზები მაინც ვიტყოდი, რომ სხვადასხვაგვარია, ვთქვათ, ისეთი როგორი რაფორმითაც ის ჩდება ევროპაში და რაფორმითაც ჩდება ჩვენთან.
ერთი შეხედვით გონია და როდესაც ლაპარაკობთ ევროპაზე მაინც ხა იქ ვერ წარმოგვიდგენია რომ შეიძლება კონდეს ამა სოციალური საფუძვლები მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის აი საფრანგეთის მაგალითი რო ავიღოთ სწორედ მნიშვნელოვან წილად ნეოფაშისტების ლეპენის ამ ნაციონალური ფრონტის ამომრჩევლის დიდი ნაწილი მაინც არის ის კატეგორია ადამიანების რომლებიც გულაცრუებული არიან აი ამ დიდი ლიბერალური პარტიების პოლიტიკით რომ ისინი იმდენად დაშორდნენ ხალხს აი რაც მოხდა საფრანგეთში ამერიკაშიც ტრამპის არჩევნების დროს იმდენად დაშორდა ლიბერალური ელიტები ხალხს და მათ ინტერესებს რომ ფაქტობრივად პარალელურ სამყაროებად ჩამოყალიბდა და მათ შორის კომუნიკაცია ამყარდებოდა ნეოფაშისტებმა მემარჯვენე პოპულისტებმა შეძლეს დალაპარაკებოდნენ ხალხს მათთვის გასაგებ ენაზე და მიეცათ ისეთი დაპირებები არა აქვს მნიშვნელობა შეასრულებენ თუ არა მაგრამ დაპირებები მიეცათ ისეთი რომელიც მათთვის გასაგები იქნებოდა იგივე მომენტი გვაქვს ჩვენთანაც არა მემარჯვენე პოპულისტები გასაგებ ენაზე ელაპარაკებიან და მარტივ რეცეპტებს თავაზობენ აი მაგალითი, ერთ-ერთი მაგალითი, ავიღოთ ევროპული მაგალითი და ავიღოთ ჩვენი მაგალითი. ევროპაში არის ეს გამაძლიერებელი, მე ვიტყოდი, მემარჯვენე პოპულიზმის და ნეოფაშიზმის პირველ რიგში ემიგრანტთა ტალღა. ემიგრანტებს რო ხედავენ, რომლებიც მოდიან ძირითადად აღმოსავლეთიდან ან აფრიკიდან, ანუ ეკონომიურად დაბალი განვითარებული ქვეყნებიდან, ევროპელი ბიურგერი ამას აღიქვამს, რომ ეს მოდის ჩემ ხარჯზე სარჩენად. მე მართმევს რაღაცეებს და უარყოფითად განეწყობა და აგრესიულად განეწყობა, მაგრამ გამოხატვის დროს საინტერესო არის, აი ცოტა კომიკურიც კი არის, რომ არგუმენტაცია ხშირად არის სწორედ ლიბერალური. იმიტომ რომ როდესაც მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ ისინი სხვა კულტურის წარმომადგენლები არიან და კულტურული მიუღებლობა არის. აი თქვათ არიან სექსისტები, ქალს პატივს არცემენ, ემუქრებიან გაუპატიურებით, ძალადობით, შემოაქვს საერთოდ ეს ძალადობრიობა. ანუ კულტურული სხვაობის არგუმენტაცია რომ მოდის, ეს რა თქმა უნდა ისევ და ისევ ლიბერალური არგუმენტებია, მიუხედავად იმისა, რომ ახმოვანებენ მათ მემარჯვენე ანტილიბერალური ძალებია რა, უცხო არ გვინდა, იმიტომ რომ ის არის მოძალა და ის არის ის არცნობს ჩვენ ღირებულებებს, ქალთა უფლებებს, გენერულ ბალანსს და ასე შემდეგ და ამდენად ის მე არ მინდა. არ ამბობს იმას მხოლოდ და მხოლოდ რომ ჩემი ტვირთია, ეკონომიური ტვირთია, რომ უცხოელი შემოდის, არა? აქ შემოდის კულტურული უცხოობის მომენტი. ჩვენთან რამდენადაც ჩვენ არანაირ ეკონომიკას არ წარმოვადგენთ და ფაქტობრივად ვართ პარაზიტული ეკონომიკა, ეს არის რაღაცა კაზინოებზე და აი მდიდრულ ტურიზმზე აგებული და ფაქტობრივად რას დამიტოვებ და დასაქმება. ანუ ქართველი საკუთარ ქვეყანაში გრძნობს თავს, რომ აი ნახეთ როგორ შენდება ბათუმი, როგორი გაშენებულია თბილისი, როგორ შენდება, რამდენი ახალი სასტუმრო იქნება და კაზინოები, ანუ ფუფუნების ინსტიტუციები ჩნდება რა, მაგრამ ქართველისთვის არ ჩნდება რა. ძალიან ძალიან მიკროსკოპული პროცენტი ქართველების, ვისაც შეუძლია ისარგებლოს აი მოჩვენებითი ეკონომიკური წარმატებისა, რომელიც ჩვენთან ხორციელდება რა მთელი ამ შენებლობებით. ქართველი ხდება მოსამსახურე საკუთარი ქვეყანაში და მას მეტის პერსპექტივა არ აქვს. როგორი არის ანაზღაურება? ანაზღაურება არის მართლა კაბალურია რა. ანუ დამამცირებელი შეურაცხყოფელი ძალიან დაბალი ანაზღაურება, მაგრამ ვინ ამ შემთხვევაში, ანუ რასაც ხელზე იყვევენ მემარჯვენე პოპულისტები და ეს ნეოფაშისტები, არის სწორედ თავარი იმალება ამ შემთხვევაში. რა იმ რა არის ეს თავარი? შინაგანი ოკუპაცია და ამ ოკუპაციას ახორციელებს სწორედ აი ეს უმცირესობა მდიდრების, ბიზნესმენების, დეველოპერების, ბანკირების, რომლებიც ქართველ მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს აყენებენ მართლა რაღაც მონოდგომარეობაში. ჩვენ რამას ხედავთ მაღაროებში, ხედავთ აი მცირე საწარმოებში, რომელიც არსებობს საქართველოში,
უფრო აშკარად ხედავთ სასტუმროებში, რესტორნებში, კაზინოებში, სუპერმარკეტებში. ეს ხო რაღაცა მონური სამსახურები არის რა და ვინ ახორციელებს ამას, უცხოელი ახორციელებს ამას, ქართველი აკეთებს. შესაბამის კანონმდებლობას ქართველები ქმნის. ჩვენ კანონსაკანონმდებლო ორგანოებში ბიზნესმენები ყავს, რომლებიც ისინი საკუთარი ბიზნესის ლობიც აღარ ქვია ამას, არა? საკუთარ ბიზნესს უქმნიან იდეალურ პირობებს. ადამიანები, რომლებიც გულწრფელად გამოდიან აიმ ნეოფაშისტურ აქციებზე, მათ ძალიან ხშირად უბრალოდ ეს არის ადამიანებში დაგროვილი უკმაყოფილება და უკმაყოფილების შედეგად წარმოშობილი აგრეთვე აგრესია, იმიტომ რომ მათ დაკარგეს რწმენა პოლიტიკური ელიტების, დაკარგეს რწმენა იმისა, რომ სახელმწიფო რაღაცა პოზიტიურს გააკეთებს მათთვის და პოპულისტური ძალები ადვილად იყენებენ აი ამ უკმაყოფილებას და პროტესტს საკუთარი მიზნებისათვის. მაგრამ ადამიანში, რომელშიც არის აი ეს ძალიან დიდი დაგროვილი გაღიზიანება და უკმაყოფილება, იმიტომ რომ სოციალურად და ეკონომიკურად არის გაჩანაგებული და არაფრის იმედი არ აქვს, ის ეძებს საკუთარი აგრესიის, საკუთარი უკმაყოფილების გადმონთხევის საშუალებას. და ვინაიდან ჩვენში არ მოიპოვება არც ერთი სოციალურ თემატიკაზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა, ეს არის იდეალური ადვილად მოპოვებადი ლუკმაპური ნეოფაშისტებისათვის. დავაკვირდებით, ვინ უდგას იგივე ამ ნეოფაშისტ პოპულისტებს სათავეში. ისინი სწორედაც რომ დიდი კაპიტალის წარმომადგენლები არიან, პირადადაც კი იგამოჩნდნენ საკმაოდ დიდი კაპიტალის ფლობელი ადამიანები, რომლებიც აი ამ ხალხს და მათ უკმაყოფილებას იყენებენ ისე და ისე საკუთარი როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური მიზნებისათვის. პუტინის რუსეთის იდენტობის განსაზღვრელი და ანტიდასავლურობის განსაზღვრელი გადაიქცა ჰომოფობია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ამ პუტინის აპარატში ჰომოსექსუალები არიყვნენ ან მის ელიტაში. ეს არის სახელმწიფოს კონკრეტული სისტემის, კონკრეტული რეჟიმის თვითიდენტობის გამომხატველი. რომ დასავლეთი ეს არის ლიბერასტები, ეს არის რუსული გამოგონილი სიტყვა და პრინციპში ვინც ამ სიტყვას ხმაროს ფაქტობრივად პირდაპირ ჯდება რუსულ პროპაგანდაში, პუტინის პროპაგანდაში. ეს ლიბერასტები, ეს მოიგონა რუსეთმა სწორედ ანტიდასავლური განწყობის გასაღვივებლად. რამდენადაც რუსეთი როგორც თავად იმპერია, დანგრეული იმპერია, აი მისი რევანშისტული განწყობა დასავლეთის წინააღმდეგ არის ამაზე აგებული. აი ესენი არიან, ისინი გურყვნიან და შესაბამისად ქართველი ნეოფაშისტები არიან დამატება რუსული პუტინის იდეოლოგიის. ეს ღიად ხდება, რა ისინი არც მალავენ ზოგიერთი. პრიმაკოვის ფონდის დირექტორი რო გეყოლება ქართველი ნეოფაშისტების ერთ-ერთი ლიდერი, გასაგებია რომ რუსეთის ღია რეზიდენტურა არის, რა. ან ის ბიზნესმენები, რომლებიც რუსეთში არიან რეალურად მოღვაწეები, მაგრამ აი აქ მათი დავალებაა რომ წყალი ამღვრიონ და შუღლი აღვიონ და სიბინძურეები აკეთონ, რა. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მალე კიდევ უფრო მეტ ხმას დაკარგავენ და არაფერი არ გამოუვათ.